ფერადი სული იმის რაღაცა მოწყენილია ეს გოგო არ მინახავს ნინო ზაცენიძე გამარჯობა ნინო გამარჯობა მიხარია ჩვენთან გამარჯობა პირველად ესე იგი ჩვენთან და რაკი დღეს ვსაუბრობ ჩვენ ჰიტებზე და ისეთ გაჰიტებულ სიმღერებზე სწორედ ვერაფრით ვერ ავცდებოდით ნინოს შინამანაკენს ხომ მართალია სიც არ გვაქვს მაგის ხო ეს მართლა ისე უცებ მოხდა ისე მე რა მახსოვს ცი პირველად რომ იმღერე ცოტა ხო იცი რომ მოისმინა ადამიანებმა ძალიან კარგად მახსოვს ეს პატარა პაუზა იყო ხო რომ ცოტა გადაეხარშათ რა მოისმინეს რა არის ვიტო ნინოს იცნობენ იციან რომ ქართველი ქართული იცის ყველაფერი და ამიტომ არ არის ქართული თარა არის საქმე რა შეიძლება მანამდე ხომ მქონდა ერთი მე მანამდე ხო ჯგუფებში მღეროდი და მე სოლო კარიერა დავიწყე მქონდა ძალიან კარგი სიმღერა იპ ოპ როკის ელემენტებით რაღაც 3 ოქტავა ესე სერიოზული ნამღერი იყო და ერთი ინტერვიუც კი არ მქონია აბა მართლა თან აგლაძემ გიგამ კლიპი გადამიყო ძალიან კარგი ისეთ ვიდეო რგოლი იყო და ეს შინამანაკედა რომ დაიწყო და აღოთ მართლა ხუმრობის დონეზე ჩაიწერა რა მართლა რაღაცა ვიხალისეთ რა სტუდიაში და სამ დღეში ისეთი ხდება სტერეოზე თან პლატოზე ვცხოვრობ მაშინ სანდრო პატარა მყავს და მეთქი რა ხდება ანუ აი მივხვდი რომ ეს იყო ხიტი რა და მე ჩავედი ბათუმში კოპულეთში აჭარაში და ყველგან შინამანაკენა ისმოდა კი პირველი ეთერიც მახსოვს როგორ დაიმახსოვრე არ ეხა იცი რა ეს სმენით ეს იყო იმპროვიზაცია მართლა რა ერთი წამ ეხა არ თქვა რომ ერთნაირად მღეროდი სულ არა კი როგორ არა იმიტომ რომ უკვე მიზის თუ ანუ ყურში ხო ზის უკვე რაცში მე მოვიგონე არ თამდენი მიმეცადინე და ვერაფერ ვერ ვისწავლე ნუ ეთქი მერიკალა სოლაგოველი ანუ ეხა შემიძლია ბევრი რაღაცა დამწერო ეგეთი უსიტყვა ხო მერე ცოტა დავკომპლექსდი, იმიტომ რომ ანუ მე ის რა მაინტერესებს, ხო ამბობენ რომ რაღაცა სიმღერას ენა არ გააჩნია, ხო, აი ხა მართლა შეიძლება რომ მოისმინო. ხო, ნუ კომპოზიცია მართო, მუსიკა მოვიდეს შენამდე. არ იცი, მაგრამ გრძნობ რაზე მღერის ის ადამიანი, ხო? ანუ სიტყვა რა იმიტომ რაზე მღეროთ? კარგან წყობა. კარგი ხასიათია, ხო? კარგან წყობაზე დგებოდა ყველა და ყველა ცეკავდა, ერთობოდა და ეს იყო ყველაზე მთავარი და დღემდე მართლა ეხა ისეთ თაობებს მოსწონთ და უყვართ ეს სიმღერა, რომ აი ძალიან მიხარია რა. კარგი, თან თელი ხალისი რაც არის და ყველა ეს საინტერესო რომ რო ამბობ, აი იმის სიმღერა, იცი რომ ლის აი იმის შინამანაკენასი. კი, კი. ანუ მომღერალი არის შინამანაკენა, რეალურად. ყველა ეს სახელი და გვარი, ხო, აი ეს ადრე უფრო აი შინამანაკენა. ა როგორ არ ვიცი. როგორ არის, კი. ძალიან, აი როგორ იწება მითხარი, რა სულ მაინტერესებს. შინამანეკენი სალამანიკერა, კანი სამ აი ხა მეცამერია. ანუ ხო, ესე როგადგენზელებინო ვინ მიხვდებოდა. ვერავინ, ხო. ანუ ყოველს თავისებური ვერსია ქონდა, შენ როგორც გიწეღან, ყოლა რაღაც და თავისებურად მღეროდა რა, თავის სიტყვებით და რა ვიცი, მე მგონი რომ ისეთი იყო რა, იყო რაღაცა კრიტიკაც, ბულინგიც რაღაცა დოზით, მაგრამ ნუ მე ვფიქრობ რომ რაღაცა უცხო იყო, ახალი იყო და გახიტი და ხალხმა აიტაცა და ხალხმა შეიყვარა რა. ხო, რაღაცა ხონდა ექნა ეგეთი რაღაც, ხო? ნინო. დავერთეთ. რომელ წელს ჩაიწერა გამახსენე რომელ წელი იყო? 2004. 4 იყო ხო მართალი? 2004 უნდა იყოს ხო წესით, ხო? ძალიან ბევრი წელი გავიდა და მართლა კიდე აი დღემდე უყვართ რა. ტექსტი შენია და მუსიკა ვისია? ჩემია ველოდიაც. ყველაფერი შენია. ხო, ანუ ეს უცებ ყველაფერი მოვიდა რა. იცი რა, რო გეთქვა, რო აი რა ენაზე მღერის ნინო ზაწენიძე, რო გიკითხეს, ჰინდიზე მღერია, რო გეთქვა, აი რა, ვინ მიხვდებოდა? ხო, აი რომ მეთქვა, ან ინდო, რაღაც ინდური ან აფრიკული ან რაღაცა, ხო, ვერ მიხვდებოდა პრინციპში. ხო, ნუ, მაგრამ აიც ის უფრო საინტერესო იყო, რაღაც მოგონილი იყო ალბათ, ხო? იცი ყველაზე მაგარი, აი ხა 2004 წელს მახსოვს ძალიან კარგად, ძალიან პატარები ვიყავი. ამ სიმღერის გახიტების დროს და მომსრევარ ყველაფრის აბსოლუტურად. მაგრამ რამდენი წელი გავიდა, ხო? ბევრი. ძალიან ბევრი. აი ხო, პატარები, ახალი თაობა, თინეიჯერები აი არ ვიცი, გიჟივით ცეკვავენ, ხტუნაობენ და სიტყვებიც კი იციან ჩემზე უკეთესად. კი, კი, საკმაოდ, აი მართლა ყველა, აი ბავშვები, ისეთი თაობის ბავშვები მეუბნებია, რომ მიყვარს, რომ მართლა გაოცებული ვარ, იმიტომ რომ ახსოვთ, რომ პატარები იყვნენ ალბათ. მაშინ რაღაცა ეს ლაიტ მოტივად ალბათ მოყვებათ რაღაცა ეს მელოდია და რავი მე ვფიქრობ, რომ ხო, თან ის არის რაღაცნაირი აზია. დროა კიდე რაღაცა ახალი შენამანაკენა გავაკეთო. ხო, აი ეს მინდა და მეკითხა, ხო, მაგრამ აპირებ რაღაცას. ხო, რაღაც იცი რა არის, იმდენი რაღაც გავაკეთე, ან ეს არის რაღაც ჩემი რაღაცა, მართლა იმპროვიზაცია, რომელზეც თან კაი, ანუ როგორ თქო, სიამოვნებს რა ეს ყველა აზიური რაღაცა ეს, აფრიკა რაღაცა ეს. ხო, თან ეხა ისეთია და მე ცოტა დავკომპლექსდი რა, რომ აი კარგი რა, ნინო ესეთი მომღერალი ხარ, ეს უსიტყვოსი არ ადგინდა რაღაცა ისეთი
გავაკეთე უამრავი, მაგრამ ესე არც ერთი სიმღერა არ გახიდა, როგორც შინამანაკენა და მე ვფიქრობ, რომ კიდე რაღაცა ეხა ეგეთი მინდა რა, ესეთი აქტიური, ენერგიული, რაღაცა ისე უსიტყვო, რატომაც არა. მე მინდა შემოგთავაზე, რომ პრემიერა იყოს ჩვენთანაც ერთად. სიამოვნები. პრემიერა, ხო, აბრა? აი რაღაცა ეგეთი რა, კარგად განწყობაზე რომ დააყენოს მაყურებელი. რაც მთავარია, დღევანდელ დროს ცოტა რა რაღაც შეუმსუბუქოთ ადამიანებს ყოფა და კარხასიათი და. ეხა მელოდია ძალიან კარგი იქნება, ზუსტად ვიცი, შესრულებაზე ძალიან მაგარი იქნება, ესე ზუსტად ვიცი. ისე მაინტერესებს ეხლა რანაერ ენაზე იმღერე რას დაწერა. ვიცი რა მითხარი, შინამანაკენა რომ ისეთი იმპროვიზაცია იყო და აღა ესე მოგაფრინდა ტვინში და გააკეთე და ხოჩახ ეს ტექსტი ჩაიწერე? გულწრფელს მაინტერესებს მართლა. არა, იცი მე გეტყვი, ეს არის შავი რაც ჩაიწერა. მე ესეთ მუღამშიც კი ვერ ვიმღერე. ანუ ბალვანკა რაც გაკეთდა შავად სტუდიაში რა, ახო მართლა ეხა გიგასთან არასოდეს არ უყვარდა აზიური მუსიკა ჩემ ქმარს და ეს რომ რაღაც კაი ვიდეო რაღაცა ისა გაერთეო რა. ხო და შავად რაც ჩაიწერა, აი ზუსტად ის დარჩა რა. იმიტომ რომ ის მუღამი რაც იქ დაჭერილი მაქვს, ეხაც ვერ გიმღერებ, ნუ აი ეს. ძალიან მაგარია რომ ჩაწერე შავად და გონში არ არის რა იმღერა და მერე პაუზებით მოიცადე მაგ რა თქვი აქ შინამანსანა გადახოდა სანა მანეკენა. არა, ეგ ყურში გიზის, ეგ შანსი არ არის. უბრალოდ მელოდია შეიძლება რაღაცა აიჭრა, თორე ტექსტის ამბავში ალბათ ვერა. არა, ეგ ვერა, იმიტომ რომ ხა ცოტა ხნის წინ ვერ გაიხსენეთ ტექსტია, მუსიკა ჩაირთო თუ არა, პირდაპირ გადახსენეთ. ხო, იმიტომ რომ ხოლმე ყურში ზი. ძალიან დიდი მადლობა. პირიქით მადლობა. შინამანაკენა. პირიქით მადლობა თქვენ და ძალიან მიყვარხართ და ძალიან საყვარლები ხართ. ძალიან და ველოდებით.